ბავშვობისა მე ცოტა ხნის წინ გავიღვიძე და მომივიდა იდეა, რომ გადამეღო ჩემი ბიუტი ბლოგი. დღეს მე ვისაუბრებ, როგორ ვილამაზებ ჩემ სახეს და თმებს და კიდევ შევიჭყიტები ჩემ გარდირობში. რომ სწოვანებაში იმდენი უნდა გამოვიყენოთ კოსმეტიკა, რომ სახეზე არ გვემჩნეოდეს. დავიწყოთ ტუჩებით, მე ვიყენებ ორ საშუალებას. ყოველ დღიურად ვიყენებ უფერო ბალზამს, რომ არ გამიშრეს ტუჩები. ქოქოსის არომატი აქვს, გიშდები ამ არომატზე. როცა მინდა რომ ცოტა ჭკვიალებდეთ, ხშირად არა, მაგრამ ვიყენებ ჭკვიალა ბლესკს. ამასაც არა აქვს ფერი, მაგრამ ცოტა ჭკვიალები აქვს. ლომანებაში ამაზე მეტი არ არის საჭირო. ზოგი რისმებს წითელ, მუქ, ფერ პომადებს, ჩემი აზრით ეს უკვე ტრეშია ბავშვებისთვის. ეხლა გადავიდეთ წარბებზე. როცა მინდა ცოტა სწორი რო იყოს წარბები, მე აი ამას ვიყენებ. ესეთი ჯაგრისივითა და ძალიან კარგად ასწორებს. არანაირ ფერს არ ვიმატებ, უბრალოდ ვასწორებ. საკმარისია. ასევე ფოტოსესიის დროს მე ვიყენებ highlighters, როცა ვისმენ ცოტა ბწყინავს სახე და ლამაზია. ამას ვიყენებ ხოლმე ლოყებზე. კიდევ ვიყენებ ხოლმე ღია highlighters. შუბლზე, თვალებზე, მერე ცხვირზე და მერე ნიკაპზე. ტუჩის ზევითაც თითით ვისმენ ხოლმე. შვენიერია. ესეთი დღეები, დღესასწაული, ახალი წელი, დაბადების დღე, ვიყენებ ხოლმე გლიტერებს. აი ესეთები მაქვს. სხვადასხვა მე მაქვს სურათი ინსტაგრამზე, როგორ გამოიყურება. აი ესე გამოიყურება. ეს მე გავაკეთე აი ამით. მაგრამ ეხლა მინდა უფრო ვარდისფრით. ნახოთ აბა რა გამოვა. ეს გლიტერი არის მშრალი, მაგეთო წავისმევ კანის ბალზამს. აქედან ვიწყებ, მერე აქ მოვდო, მერე აქ და მერე აი აქ. თითით ვიღებ, გადაგოგ სახეზე. აი, ესე ლამაზად გამოდის. ახალ წელს შეგიძლიათ იგივე გაიმართ. გადავიდეთ ჩხილებზე. ჩემს წლოვანებაში ჩხილები უნდა იყოს სუფთა და მოვლილი, ყველანაირი ფერადი ლაკის გარეშე. ძალიან იშვიათად მე ვიყენებ ხოლმე უფერო ლაკს. ჩხილებისთვის საკმარისია. ახლა ცოტას გესაუბრებით თმაზე. როგორც იცით, ეს ვარცხნილობა ახლა არის ტრენდში და გავიკეთე გუშინ, მაგიტო ცოტა უკვე ჩამომაშალა. რაც მომწონს ამ მარცხნილობაში, კეთდება სწრაფად და მარტივად და ძალიან ლამაზი გამოდის. თუ თქვენ გაინტერესებთ როგორ კეთდება ეს ვარცხნილობა, ახლა აქ იხსნით. განახეთ თოჯინაზე რომ მიხვდეთ. იღებთ ეს თმებს. მე რიღებთ რეზინას და რეზინის ირგვლივ ვახოვ თმას და ვამაგრებთ სამაგრებით. ხოლგით ხარით მარტივია. აი ესეთი გამოდის. ეს ჩემი ფოტო ინსტაგრამზე. კიდე სხვა ვარიანტიც არის. შეგიძლიათ გაიკეთოთ ორი ცალი ესეთი.
იგივე კიდე შეგიძლიათ მთლიანი თმით გააკეთოთ. აი ესე მაგალითად. იმედია გამოგადგებათ ჩემი რჩევები და ეხლა კი დრო შევიწყიტოთ ჩემს გარდირობში. მოვედი ჩემ გარდირობთან და ეხლა გაჩვენებთ რომელ ტანსაცმელს ვიცმავ. მოდი დავიწყოთ შარვლით, ელასტიკით, ჯინსით, შორტით. პირველი ველვეტი შარვალი იასამის ფერი, ძალიან კომფორტულია და მომწონს. შემდეგი შავი ტყავის შარვალი, ბევრი ტანსაცმელი მიდის ამაზე. შემდეგი ბარხატის ნაცრისფერი ელასტიკი სპორტულ სტილშია და ამით შეინობ ხოლმე. შემდეგი ჯინსები ვარდისფერი, ჭუელებს ძალიან უხდება და ტრენდული ფერია. ეს ჯინსი მაღალწელიანია, კლასიკური ფერია და ყოველდღიურია. ეს კი casual სტილის შარვალია. ეს არასაც ხშირად ხმარობ, დანარჩენ შარვლებს აღარ გაჩნდება. შორტები, ღია ფერი ჯინსი, მუქი ფერი ჯინსი, ვარდისფერი ღია ჯინსი, თესრი კოპლებით შავი შორტები, ლურჯი შორტები და მწვანე შორტი. ხა ჩემი ყველა ზედა ტანსაცმელი. ყველაფერს არ გაჩვენებთ, გაჩვენებთ მარტო რაც არის ახალი. დავიწყოთ აქედან. იასამის ფერი ჯემპრი. მოკლე ჰუდი, ჯიბეცაკ. ღია ფერი მსუბუქი პლაჟი, კამარიცაკ და უხვდება. პერანგი ღია ფერის. ვიცმევ ხოლმე როგორც კაბა, ოღონდ ქამრით. შემიძლია გამოიყენოს ელასტიკებთან ერთად. ყვითელი ფერის ბლუზა. კიდევ ერთი ბლუზა, ცოტა ხნის წინ ამით ვიყავი ფოტოსესიაზე. მაისური შავი ტყავის სახელურებით. აა ხო, აი ეს. ამას ვეძებდი. ეს ჟაკეტია მოსაცმელი სპორტულ ფორმაში და აქ კაბიშონი. ძალიან მომწონს და ნაცისფერია. და ცოტა ხნის წინ შევიძინე ეს ჯემპრები. აქ ცოტა მურკამ და მისვარა. გარდირობზე შემიძე მთელი დღევი ლაპარაკო, მოდი დღეს ამით მორჩეთ. სკოლის ტანსაცმელს რაც შეეხება აღარ ვისაუბრებ, იმიტომ ცოტა ხნის წინ გადავიღე back to school. დღეს ამით დავასრულე, გემშვიდობებით, მალე შევხვდებით, კარგად!